კომპოზიტორი თოიგა რიშიქლი. სცენარის ავტორები ეილემ ჯანფოლათი და სემა ერგენექონი. პროდიუსერი ქერემ ჩათაი. რეჟისორი აჰმედ ქათიქსიზი. შავი ფული და სიყვარული. ემრე. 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 ალბათ სახლში არ არის. კარს ღიას რატომ დატოვებდა? იქნებ მეზობელთან გავიდა. ყავა ჯერ ისევ ცხელია. არც ჩანთა, არც ქურთუკი. კომპიუტერი ჩართულია. მეზობლებს რომ ვკითხოთ. სადარბაზოში ვნახავ. დარაჯსაც დაველაპარაკები. ძებნა ხომ არ გამოვაცხადოთ? როგორც ჩანს მოგვიწევს. ეს არ მომწონს. ან გაიქცა, ან გაიტაცეს. ჩქარა, ჩქარა. ესეც ასე. როგორ ხართ ახალგაზრდებო? არაჩვეულებრივი იყო. ყველაფრისთვის მადლობელი ვარ თაიარ ბიძია. თაიარ ბიძია? შენ ჩემ შვილს ცოლად გახევი. ამიერიდან ჩემი ქალიშვილი ხარ. თხოვ, მამა დამიძახე. ბიძია ადრე ვიყავი. დიახ. მამა. ძალიან კარგი. მე უკვე მამა შენი ვარ. აჰმეთი და ზერინი აქ რომ ყოფილიყვნენ, ძალიან გაუხარდებოდათ. დიახ. გაუხარდებოდათ, მაგრამ ამავე დროს გაუკვირდებოდათ. ჩვენ მხოლოდ მერც ვიცნობდით. არა, აჰმეთი ჩემი მესაიდუმლე იყო. ფათიჰს იცნობდა. ჩემი მეგობარი ძალიან მენატრება. კარგი. ნუ ინერვიულებ, რომ მამა გვერდით არ გყავს. ამიერიდან მამა შენი მე ვარ. მამობას დღეიდან თაიარ დუნდარი გაგიწევს. აბა, რას აპირებთ? სტამბოლში დარჩებით თუ სამოგზაუროდ მიდიხართ? თაფლობის თვეზე ჯერ არ გვისაუბრია, სადაც ჩემი ცოლი მოინდომებს იქ წავალთ. კარგი. გაერთეთ და დაისვენეთ. რომ დაბრუნდებით სახლი მზად დაგვხვდებათ. მეორე სართულს თქვენ დაგითმობთ. ერთად ვიცხოვრებთ. რა საჭიროა? თავიდან დედაჩემთან ვიცხოვრებთ. მერე კი ისეთ სახლს შევარჩევთ ნილუფერს რომ მოეწონება. თქვენი ნებაა შვილო. მთავარია ერთმანეთი გიყვარდეთ. დანარჩენს მნიშვნელობა არა აქვს. იცოდეთ ამ ქვეყნად ყველაზე დიდი სიმდიდრე სიყვარულია. ერთმანეთს გაუფრთხილდით. Kıymetini bilin. ასლი, ძვირფასო. ნილუფერმა ასე ადრე დაიძინა? დიდი ხანია. გავიგე ნილუფერი შენთვის რაღაცის თქმას აპირებდა. განყოფილებაში ამიტომ მოვედი, ილაპარაკეთ? ვილაპარაკეთ. რამე პრობლემა აქვს? ელიფ. ნილუფერმა მითხრა თვითონ ვეტყვიო. დილამდე მოითმინე. და ყველაფერს გაიგებ. კარგი. ნილუფერს დილით მოვუსმინოთ. დღეს ისედაც მძიმე დღე გვქონდა. დავიღალე. თქვი, გულში ნუ დაიტოვებ. საიდან დავიწყო? შენ საიდანაც გინდა. და რა მინდა იცი? ეს გინდოდა? გამოვიცანი? სახლში წამიყვანე კომისარო. კარგი. წავიდეთ. ომერ, სად მიდიხარ? პირდაპირ უნდა წავსულიყავით. ჩვენები ფელინთან წავიდნენ. ახლა იქ არიან. იფეკს მარტო ვერ დატოვებენ. შეიძლება სერჰათი და არიფი ისევ მივიდნენ. ამიტომ სახლთან რამდენიმე დღე დაცვა იმორიგებებს. კარგია რომ არდაც იქ არის. რატომ? იმიტომ რომ იფეკზე ის იზრუნებს. მე კი ჩემ შეყვარებულთან ერთად ტკბილად დავიძინებ. Uyuyabilirim. Tabii ki annem. სიმართლე გითხრა, მერჩივნა ჩვენ სახალ სახლში დაგვეძინა. მაგრამ იმ დღეს ძალიან გაბრაზებული იყავი. ამიტომ ახლა აღარც სახლი გვაქვს და აღარც ბაღი. შენი ბრალია. არ უნდა გაგებრაზებინე. ჩემი ბრალია. დიახ. აღარც კი ვიცი რა გითხრა. დნებდები. კარგია თუ მნებდები. ყველაზე კარგი ომერი დანებებული ომერია. აბა გაიმეორე. ყველაზე კარგი ომერი როგორია? ბოლოს და ბოლოს ჩემი ცოლი გახდი. ნილუფერ დუნდარ. ძალიან მომენატრე. შენ არ მოგენატრე? არ შემიძლია. არ გინდა? ხო, არ მინდა. რამე დავაშავე? ხო. რა? მაგ ხელებით ბაჰარს ეხებოდი. მაგ ტუჩებით ბაჰარს კოცნიდი. Bana her dokunduğunda რომ გეხები თვალწინ ბაჰარი მიდგას. როგორ ეალერსებოდი, როგორ ეფერებოდი. Ben yap არ შემიძლია ფათიჰ. Peki კარგი, თუ არ გინდა შენი ნებაა. ძალას არ დამატან? Yani beni არ მაიძულებ? ნილუფერ, ვაღიარებ, ბევრი შეცდომა დავუშვი. Ama o kadar მაგრამ მხეცი არ ვარ. Seninle her şey. მინდა ყველაფერი თავიდან დავიწყოთ. მინდა გაგაბედნიერო. Sen მთავარია მშვიდად იყო yeter ki და მაპატიო. რამდენი ხანიც დაგჭირდება დაგელოდები. Ama kafamı მაგიჟებ ლამაზო. შენ სჭირვეულობასაც ავიდან. თუ ასეა, ფილმს ვუყუროთ. ვუყუროთ. სერიალის ელიფს ყველაფერი უნდა ავუხსნათ. ვიდრე არ გეტყვი ფათიჰს არ შეხვდე. აქ უნდა დავიძინო? Evet. ხო, აბა რა გეგონა? რა ვიცი. Ne bileyim ben მეგონა ჩვენს საძინებელში დავიძინებდით. düşünmüştüm. Odamız. საძინებელში? ჩვენ საძინებელში? ეს უკვე მეტის მეტია არდა. ახლავე დაწექი. იფექს ძინავს, არ გააღვიძო. Tamam işte. კარგი, არ ვიხმაურებ. Uyuyalım. უბრალოდ ჩაგიხუტები. არდა. ხელები დაიმოკლე, თორემ განანებ. Ya ama მე კი სულ სხვანაირ ღამეზე ვოცნებობდი. მეგონა მოგეფერებოდი. Uyuyacağım. გაკოცებდი. Böyle enginlere გულში ჩაგიკრავდი. sıktık falan. არდა. არდა. შენ ჩემთვის უცხო მამაკაცი ხარ. Bir de seni. ჩემ საძინებელში რა გინდა? Allah Allah ya. ეს როგორ იფიქრე? Kurarsın. Sana უცხო მამაკაცი? 3 gün 4 წელი პოლიციის სკოლაში ვსწავლობდით. 4 წელი აკადემიაში. sana 8 sene 8 წელი ანკარაში ერთად ვმუშაობდით. Mecburi hizmet var. მერე სტამბოლში. Ya sen şuna 15 წელი არაფერს ნიშნავს? İyi geceler. ღამე მშვიდობის არდა. ღამე მშვიდობისა. კარგი რა ფელო. საყვარელო. Ama ხო, მაგრამ კარგი რა. ერთი თირკმელი გაქვს და მაინცო. მალე მაგასაც დაკარგავ. ნუღელავ ჰუსეინ. თუ დამჭირდება კიდევ ვიშოვე. Keyfin yerinde. როგორც ჩანს ბიჭებმა საქმე მოაგვარეს. ჰო. საბედნიეროდ. შენზე მოხერხებულები არიან. მშვენივრად გამოიყურები ჰუსეინ. შენც მოგეწონება. ფოტოგენური ყოფილხარ. ასლი არ არსებობს, არა? არა. განყოფილებაში არსებული მასალის განადგურება ალის დავავალე. როგორც ხედავ, შენი გაფუჭებული საქმე ისევ მე გამოვასწორე. იმედია ასეთ სისულელეს აღარ ჩაიდენ, ჰუსეინ. სად მიდიხარ? გარიგება დასრულებულია, აქ რა მესაქმება? მართლა? თუ დასრულებულია, რაც მეკუთვნის ის სად არის ჰუსეინ? რაც გაქვს არ ყოფნის? ვერ გაძეხი? მომისმინე. განსვენებული მამაჩემი ამბობდა, ამ ქვეყნად ყველაფერს თავისი ფასი აქვს. კარგსაც და ცუდსაცო. შენს დაყრილ ნაგავს გამუდმებით მე ვასუფთავებ. სამხილი გავაქრე, ჰაკერი თავიდან მოგაშორე. გგონია ეს წყალობა ციდან ცვივა? ასე არაფერი გამოვა. უნდა გადაიხადო ჰუსეინ. აიღე. გამომართვე. ელიფს და ომერს ვერაფერი მოუხერხე და გამუდმებით რაღაცას იმიზეზებ. თავს იმართლებ. მე რომ არ ვიყო, რა გეშველებოდა ჰუსეინ? რა ხდება, კომისარო? დაძაბული დღის შემდეგ რომანტიკული განწყობის შენარჩუნება რთულია. მაგრამ რას ვიზავთ, ელიფ? ყოველთვის ისე არ არის, როგორც ჩვენ გვინდა. ამიტომ რამე უნდა მოვიფიქროთ და სიცოცხლით უნდა დავტკბეთ. როგორ? როგორ? დრო უნდა შევაჩეროთ. სიცოცხლე გავახანგრძლივოთ. Dünya gün içinde სამყარო სიყვარულით გავათბოთ. Kainat. ერთმანეთს სიხარული მივანიჭოთ. შენთვის ეს ურთიერთობა ასეთი მნიშვნელოვანია? ჩვენი ცხოვრებასავით, ჩვენი სიყვარულივით მნიშვნელოვანია. იმ ამბის შემდეგ დიდხანს ვიფიქრე. რა გამოსავალი მეპოვა, რა გზას დავდგომოდი. იფექის ბავშვთან დაკავშირებით ყველას ეჭვი ჰქონდა. 7 თვიანი დაიბადა. ქმარსაც ეჭვი ეპარება. სიმართლის გარკვევა უნდა. ფილიზმა გაიგო, რომ დნმ-ის ანალიზს აქ რამდენიმე ლაბორატორიაში აკეთებენ. მივმართეთ, მაგრამ პასუხი ვერ მივიღეთ. ინფორმაციის გაცემის უფლება არა აქვთ. მაგრამ პოლიციელს შეუძლია ამის გარკვევა. Burada da sahne. ესე იგი, ჩემი ჯერია? ყოჩაღ. რა უცებ მიხვდით? აბა თქვენ იცით, მაჩვენეთ რა შეგიძლიათ. გაიგეთ იმ ბავშვის მამა ომერია თუ არა. ართა, რამდენი მწვანელი აქვს, ხომ იცი არ მიყვარს? მე კი დივანზე წოლა არ მიყვარს. მაგრამ ყველაფერი ისე არ არის, როგორც ჩვენ გვინდა. ხომ ასეა საყვარელო? ძალიან კარგი, მიხარია თუ მიხვდი. არდა, ჩუმად გაეღვიძება. ისედაც მთელი ღამე არ სძინებია, ალბათ დარდობს. ო, იაზზე. რამე გაგახსენდა? როგორ ფიქრობ, არ გამახსენდებოდა? Yıllardır bunlar სულ იმას ამბობდნენ. Çocuklar olacak. ბიჭი რომ გვეყოლება, იაზი უნდა დავარქვათო. Dinleyip durduk. Ya dün შვილის სახელი რომ გვითხრა, მაშინვე ეგ ვიფიქრე. მეც. ესე იგი, იაზი დაარქვა, მაგრამ ეს სახელი ხომ წარსულს ახსენებს. ეს მტკივნეული არ არის? Bana anılar. აშკარად რაღაც ხდება. Hele o adı სახელს რომ ამბობდა, ომერს შეხედა. Dün gece uyku. წოხელ ვერ დავიძინე და გამოვთვალე. Yani აკადემიის შემდეგ ორივე iki ay ორ თვეში გოგო გათხოვდა. დაბადების თარიღს თუ გავითვალისწინებთ, ბავშვი 7 თვიანი დაიბადა. მგონი ის ბიჭი ომერისაა. ჭორიკანა ქალივით მთელი ღამე ამაზე ფიქრობდი? Dedikoduyu kadınlarla ცილს მომწამებ. საქმე ჩემს უახლოეს მეგობარს ეხება. Eğer şüphelerimde haklı. თუ ჩემი ეჭვი გამართლდა, ომერის საქმე წასულია. Ben sana söyleyeyim. ელიფისაც. ო, ელიფისაც. Sen beni არარსებული ბავშვის გამო მიმატოვე. Elif karşısında ის რაღაც იზამს რომ გაიგებს. რას იზამს და ომერს მიატოვებს? ფელო. აქ ვართ. თოლგამ დარეკა. ფოტორობოტის მიხედვით ვიღაც უპოვიათ. არიფი ჰქვია, უნდა წავიდეთ. კარგი. მშვენიერია. Elif. ელიფ. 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 დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. რომ ვერ დაგინახე, ვიფიქრე წავიდა მეთქი. რატომ უნდა წავსულიყავი? აქ ყოფნით კმაყოფილი ვარ. ნუ ცელქობ, დაჯექი. ღუმელში ომლეტია დამეწვება. შესანიშნავი საუზმე მოგიმზადებია. მაგრამ დარწმუნებული ხარ, რომ მართლა ომლეტია? არა მგონია. ჯერ გასინჯე და მერე დამცინე. მეგობარმა მასწავლა, რომში რომ ვცხოვრობდი. თუ არ მოგეწონება, ნუ შეჭამ. Tamam. კარგი, გავსინჯავ. არ გაწყენინებ. Sıkıntı yok. ესე იგი გასინჯავ. და თუ არ მოგეწონება, არ შეჭამ, არა? ხო. Tamam ya. კარგი, არ გაბრაზდე ელიფ. Evet tamam. რა თქმა უნდა შევჭამ. მიდი მოიტანე. საყვარელო, რა ლამაზად გამოიყურება. ვაჩახ. გასინჯე. მეტი არ მეკუთვნის? მინდა ყოველ დილით ომლეტი მომიმზადო. Neydi bu? რა ერქვა იმას იტალიაში რომ ჭამდით? Hani ekmek პურზე ტომატს რომ უსვამენ. yiyorsun ya. ბრუსკეტა. Ha işte. ხო. შეგიძლია სულ უბრალო რამ მომიმზადო. ან სულაც მშიერი დამტოვო. მთავარია ჩემ გვერდით გაიღვიძო. იმედი არ გქონდეს კომისარო. Bundan sonra yeni bir nişan თუ ახალი საცოლე გეყოლება და როგორც ჩანს გეყოლება, მის მიერ მომზადებული ნებისმიერი კერძი სიამოვნებით უნდა მიირთვა. მომისმინე. Bizim kasabada კამათი არ მიყვარს. Haberin olsun. Bizim არც მე, მაინც ვერ გაიგებ. Sen მე ასეთი ვარ? ნუ გწყინს. არ დაიმსახურო და არ გეტყვი. მოდი აქ. ომერ, არ გინდა. ვერსად გამექცევი. გთხოვ. არ გინდა, გთხოვ. კარგი, გავჩერდები. გთხოვ. აღარ გამაბრაზო. კარგი. გაფრთხილებ. კარგი. აღარ გამაბრაზო ელიფ. გთხოვ. გმადლობ ფილიზ. Afiyet olsun. შეგერგოთ. მომისმინე, ნილუფერი გააღვიძე. ჰოლდინგში მივდივარ. ჩემთან ერთად წამოვიდეს. მუშაობა ხომ უნდა? Ama ortada თუმცა ძილი ურჩევნია. Tamam. კარგი დეიდან ედრეთ. მანქანას რა ვუყოთ? ხელოსანი მიხედავს. წამოდი სახლში წაგიყვან. Önce ben ჯერ სადღაც უნდა გამომყვე. ნილუფერს ელაპარაკე? Yo. არა, მისი მესაიდუმლე შენ ხარ. დილით ხომ უნდა შეხვედროდით? რა მოხდა? Allah Allah. Uyuyamadım. ალბათ ჩაეძინა. ხომ მითხარი ძალას არ დაგატანო. Şu benim gör. საკუთარ თვალებს ჩემი თვალებით რომ ხედავდე. Kalbimin sesini bir ჩემი გულის ცემა რომ გესმოდეს, გაიგებდი. ama. İşte მაგრამ Bunu იცი, ძალიან მაინტერესებს. Beni gerçekten მართლა გიყვარვარ თუ არა? Çok isterdim. Senin ისევ ეჭვი გეპარება? ფათი, რაღაც მინდა გთხოვო. თხოვე. თაიერ ბიძიას უარს ნუ ვეტყვით. მის სახლში ვიცხოვროთ. Ne gerek რატომ? ჩვენ ჩვენი ცხოვრება გვაქვს. თაიერ დუნდარს უნდა მოვერიდოთ. ასე ჯობია. Elif'le Ömer ომერი და ელიფი ჩვენს დაშორებას შეეცდებიან. თაიარ ბიძია კი დაგვიცავს. საკუთარ თავს თვითონ დავიცავ. ჩემს ცოლს მე დავიცავ, გასაგებია? Anlıyorum. მესმის თავმოყვარე ხარ. Farkındayım. მაგრამ აღიარე. Sen de Ömer'den çekin. ომერის შენც გეშინია, თორემ Haftalarca ხომ არ დაიმალებოდი? მომისმინე. ჩვენი სიმშვიდისთვის ასეა საჭირო. გარკვეული ხნით მაინც. რა სისულელეა? მამაჩემი არ გვჭირდება. გეუბნები, მეშინია მეთქი. შენ კი რაზე მელაპარაკები? Ya daha ilk sabah თუ ჩემი არ გესმის, მაშინ დავშორდეთ. biz bu evliliği ურთიერთობის გაგრძელებას რა აზრი აქვს ფათიჰ? yok Fatih. მომისმინე. მე და შენ ოჯახი შევქმენით. ოჯახი მუყაოს სახლი არ გეგონოს. Eğer bir daha თუ ჩვენს ქორწინებას ეჭვქვეშ დააყენებ, getirirsen გაწყენინებ. რა ხდება, სინიორინა? შეცდომას გამოსწორება სჭირდება, ხომ ასეა? გამარჯობა. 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 გაგიმართლათ ელიფანიმ. სწორედ რომ დროულად დარეკეთ. რამდენიმე კლიენტი გამოჩნდა, მაგრამ როგორც ჩანს სახლი თქვენ გელოდებოდათ. მშვენიერია. მაშინ ფანჯრებს გავაღებ და სახლს გავანიავებ. O zaman დღეიდან ეს სახლი ჩვენია. მართლაც არაჩვეულებრივი სიურპრიზია. ბაია მე კი გული დამწყდა, მეგონა არ მოგეწონა. შეცდი. Peki sen ne მაკლერს რატომ დაურეკე? საშიში ქალი ხარ, სინიორინა. შენ მე ყველაფერს მეუბნები? ესე იგი, ჩვენი სახლია? ელიფისა და ომერის სახლია. ჯან, შვილო, ჩანთა, ჩანთა. Ya sen nasıl annesin? შენ რა დედა ხარ, ვერ გამაღვიძე? Okula gitsin diye. Ya სკოლის ავტობუსმა გამასწრო. Sen de მაღვიძა რა დააყენე და აღარ დაგეძინება. ნუ დამღალე. Hala ne oldu? მამიდა რა ხდება? Nilüfer'i ნილუფერს ვეძებ. sabahtan beri მაგრამ ვერ ვიპოვე. მინდოდა ფირმაში ერთად წავსულიყავით. არც დაცვა მიცის სად არის. ტელეფონსაც არ პასუხობს. Buraya აქ ფილაქანს დავაგებთ. Bu eski evler ამ ეზოს მოუხდება. hani böyle iyi გამძლეა. onlardan döşeriz. Hem თანაც ბუნებრივია და ძალიან ლამაზი. güzel. Neden? რა სიტყვი? Sen nasıl შენი ნებაა. Buraları da ძალიან ლამაზი ეზო გვექნება. düzenleriz. Gürültü ვარდს გავსხლავთ, რომ ახალი ყლორტები ამოიყაროს. Tamam. კარგი. Bu pencerenin önüne ამ რაფაზე კი შენს ნაჩუქარ იებს დავაწყობთ. dizeriz. ბანკის ანგარიში ინებეთ. 5000 დოლარი უნდა შემოიტანოთ. საღამოსთვის კონტრაქტი მზად იქნება. Ne oldu? ფასი გაიზარდა? არა. დამავიწყდა რომ გირაო იყო შესატანი. უკაცრავად მაპატიეთ. Kardeşim ამის დავიწყება როგორ შეიძლება? Ömer ომერ, hallet. არა უშავს, მოვაგვარებთ. Tamam ben არა, მე მოვაგვარებ. Benim. პრობლემა არ არის. კარგი. გილოცავთ. გილოცავთ. გმადლობთ. რადგან ასეა აბრას ჩამოვხსნი. Tamam. კარგი. ჩემო ლამაზო. საყვარელო. ელიფ, რა? მაგ ფანჯარას უკვე მეათედ იღებ. არა, სხვადასხვა რაკურსით ვიღებ. მე დიზაინერი ვარ, სხვაგვარი ხედვა მაქვს. თანაც, მე შენ საქმეში ვერევი? არა, არ ერევი. საწყობში მანქანით მე შევვარდი და დამნაშავეებსაც მე დავარტყი, არა? Yok. Güzel. გიზემი ძალიან ჭირვეული დიზაინერია. ყველა მხრიდან თუ არ გადავიღე, მისაყვედურებს. Riske ვერ გავრისკავ. ტაქსი მოვიდა. ტაქსი თქვენ გამოიძახეთ? დიახ, დიახ. სახლში გავივლი, გამოვიცვლი და ჰოლდინგში წავალ. დროებით. თაიარზე ან იფექის შვილზე რამეს თუ გაიგებ დამირეკე, კარგი? კარგი. ყველა. ნილუფერ სად ხარ? არც შეტყობინებას მიგზავნი, არც ტელეფონს იღებ. ომერ, წუხელ ფათიჰს ცოლად გავყევი. რა? რა თქვი? იძულებული გავხდი. სხვა გამოსავალი არ მქონდა, მაგრამ აგიხსნი და გაიგებ. სად ხარ? ახლავე შენთან მოვდივარ. არა, არ მოხვიდე. ყველაფერი გეგმის მიხედვით მიდის. მე და ფათიჰი თაიარის სახლში ვიცხოვრებთ. დისკს ვიპოვი და მოგიტან. ნილუფერ, დისკი აღარ ახსენო, არ მჭირდება, გასაგებია? გეგმა გაუქმებულია, ახლავე წამოდი მაგ სახლიდან. Bitti. ომერ, საქმეს თუ ჩაშლი, იცოდე ყველაფერს უარყოფ და ვიტყვი რომ რაღაცას იგონებ. ხომ არ გინდა ფათიჰს ჩემში ეჭვი შეეპაროს? ორივემ ვიცით რაზეა წამსვლელი. გთხოვ, მომეცინება გეგმა ბოლომდე მივიყვანო. ნილუფერ, მომისმინე. შენ რომ მგონია. ჯანდაბა. ჩემო ძვირფასებო, ვიცი გაგაბრაზეთ და იმედი გაგიცრუეთ, მაგრამ გულის ხმას მივედე და წუხელ ჩემს საყვარელ ფათიჰს ცოლად გავყევი. გთხოვთ ჩემს ბედნიერებას ხელს ნუ შეუშლით, ნურც მე შემაწუხებთ, ნურც ჩემს ქმარს. თუ არ გინდათ სამუდამოდ დამკარგოთ ჩემ სიყვარულს და არჩევანს პატივი ეცით. ასლი. ფინარი დროებით დედამისთან იცხოვრებს. მერთის ამბავი ისედაც იცით. Tek başıma. ამხელა სახლში მარტო დავრჩი. Şimdi თქვენი წყალობით ოჯახი ისევ გაძლიერდა. ვერ წარმოიდგენთ როგორ გამაბედნიერეთ. დიზაინერი მოიყვანე. სახლი შენი გემოვნებით მოაწყვე. მთავარია თავი კარგად იგრძნო. ამ ოთახში თავს ცუდად ვგრძნობ. არ მინდა. მე პირველი სართული მირჩევნია, თქვენი კაბინეტის გვერდით რომ ოთახია, ის უფრო მომწონს. მე და ფათიჰი იქ ვიცხოვრებთ. პატარა ოთახია, საწოლი ძლივს ეტევა. ხო, მაგრამ ნათელია. Şimdi შვილო, ben bazen ხანდახან გვიანობამდე ვმუშაობ. çalışıyorum. Görüşmem oldu. შეხვედრები მაქვს, სტუმრები მოდიან. შეგაწუხებთ. უხერხულია. ხმაურთ მიჩვეული ვარ, თაიარ ბიძია. უკაცრავად. მამა. არ შევწუხდები, პირიქით. სტუმრები მიყვარს. Şimdi sen baba de. ვერ წარმოიდგენ როგორ მიხარია მამას რომ მეძახი. Doğru, doğru. შვილო, ახლავე არქიტექტორს დაელაპარაკე. ოთახი შესაფერისად მოაწყვონ. Başlasınlar. ყველაფერი ისე იყოს, როგორც ჩემს ზრძალს უნდა. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება, ბავშვებო. ძალიან გამახარეთ. Hadi gel bakalım. გამომყევე. თაიარ დუნდარ. კარი გააღე. ჩემი და უნდა ვნახო. ნილუფერი სად არის? თაიარ დუნდარ. შენ გეუბნები. კარი გამიღე. ჩემი და უნდა ვნახო. საყვარელი ცოლის და მეწვია. ფათიჰ, ნუ გახვალ, ნუ გახვალ. იყვირებს, გულს მოიოხებს და წავა. ნილუფერი სად არის? რადგან მოვიდა მივესალმები. გააღეთ. Elif. ელიფის ნახვას თუ აპირებ არ გირჩევ ფათიჰ. რატომ? დაჭრილი მხეცივით გაავებულია. Önce ჯერ მე დაველაპარაკები. İyi tamam. კარგი. ნილუფერ, და უნდა ვნახო, კარი გამიღეთ. სად არის ჩემი და? რა ხდება ელიფ? დღეს იარაღით არ მოსულხარ, რატომ? ნაჩქარევად წამოხვედი? გაგაფრთხილე, ჩემს ოჯახს თავი დაანებე მეთქი. ნილუფერი სად არის? შენი შეშფოთების მიზეზი მესმის. ჩვენც გაგვიკვირდა, მაგრამ რა გაიწყობა? ბავშვები ბედნიერები არიან. დანარჩენს მნიშვნელობა არა აქვს, ხომ ასეა? ჩემი და სად არის? ნილუფერ! ნილუფერ! ნილუფერი ბავშვი არ არის ელიფ. სრულწლოვანი, ზრდასრული ქალია. საკუთარი ნებით დაქორწინდა. ჩემი და შენ შვილს საკუთარი ნებით არ გაჰყვებოდა. როგორ იქცევი ელიფ, უკვე მძახლები ვართ. ნათესავები. ასე არ შეიძლება, სირცხვილია. ჩემთვის შენ არაფერს წარმოადგენ, თაი არ დუნდარ. შენთან საერთო არაფერი მაქვს. სად არის ჩემი და? და დამიბრუნე. Ben de kız ბავშვებს უსაყვედურე ელიფი ქორწილში რატომ არ დაპატიჟეთ მეთქი. diye. მაგრამ სწორად მოქცეულან. შენს თავს შეხედე. შენი ხასიათის პატრონი ყოველთვის უხერხულ სიტუაციებს ქმნის. რა სამწუხაროა. არადა ჩხუბის ნაცვლად რომ მოგელოცა ხომ ჯობდა. საშინელი ადამიანი ხარ. იცოდე, ჩემს დას იმ მკვლელთან არ დავტოვებ. გესმის? ამას როგორ აპირებ? ძალიან მაინტერესებს ელიფ ჰანიმ. მითხარი, მეც ვიცოდე. და დამიბრუნე. მომისმინე. და დამიბრუნე, სად არის ჩემი და? ელიფ. და დამიბრუნე მეთქი. ელიფ დამშვიდდი. ელიფ tamam. კომისარი ომერიც მოვიდა. წაიყვანე თორემ იძულებული გავხდები ძალა გამოვიყენო. ნუ მაღიზიანებ თაიარ დუნდარ. თავი ამტკივდა. მომაშორეთ აქედან. არ მომეკარო. გაჩერდით. გაჩერდით, თორემ პოლიციელზე თავდასხმის ბრალდებით დაგაპატიმრებთ. Mukavemetten hepsini içeri atarım. ნილუფერს დაუძახე. Elif'ten ახლავე უნდა ვნახოთ. Çağır gel. დაუძახე, თორემ მე შემოვალ. İşte მთელი ოჯახი შეიკრიბა. ეს მომწონს. კარგია რომ მოხვედით. ელიფ, ნილუფერი სად არის? გამარჯობა თაიარ-ბეი. გამარჯობა ნედრეთ ჰანიმ. Burada ol. ვიცოდი რომ აქ ბრძანდებოდით, მაგრამ თქვენი გაცნობა ვერ მოვახერხე. უმჯობესია პირდაპირ საქმეზე ვილაპარაკოთ თუ შეიძლება. სამწუხაროდ ჩემმა ძმისშვილმა ბედი თქვენ შვილს დაუკავშირა. Ama bu böyle მაგრამ ამაზე ქუჩაში ვერ ვილაპარაკებთ. აქ ამის ადგილი არ არის. Kimse სახლში ვისაუბროთ. არ ჯობია? რა თქმა უნდა, მეც ასე ვფიქრობ. Budur. Buyurun. მობრძანდით. შემოდით ბავშვებო, შემოდით. ნილუფერ, იმედი მაქვს, აქ იმიტომ მოხვედით, რომ ელიფს შკუა ასწავლოთ. ძალიან უხეშად იქცევა. Davranıyor. არ ეკადრება. Ne de olsa ბოლოს და ბოლოს ოჯახის უფროსი ხართ. მე არაფრად მაგდებს. იქნებ თქვენ მაინც დაგიჯეროთ. Hoş geldin. გამარჯობა. რაც ჩაიდინე საკმარისი არ იყო? ვინ ხარ? თავს არ დაგვანებებ? არ დაგვანებებ? სირცხვილია ელიფ. ხელი არ ახლო. ვის სახლში მბრძანებლობ? ჩუმად. რა ხდება, როგორ იქცევით? წამოდი. წამოსვლას არ ვაპირებ, ელიფ. თავი დამანებე. წადი აქედან. პატარა აღარ ვარ. ვიცი რასაც ვაკეთებ. მე ჩემი ქმარი მიყვარს. თუ არ გინდა რომ სამუდამოდ დამკარგო, თავი შეიკავე. ქმარი? Tamam. კარგი. Beni bir daha ვეღარ მნახავ. Çünkü benim შენ ჩემი და აღარ ხარ. arkadaşım yok. გასაგებია? ფათიჰ, აქედან წამიყვანე გთხოვ. Babamızın მამას სიკვდილი ამ ოჯახთან არის დაკავშირებული. ნილუფერ, ამას არასდროს გაპატიებ. არასდროს გაპატიებ. ელიფ საკმარისია. წამოდი. საშინელი არჩევანი გააკეთე ნილუფერ. Ve sen ფათიჰის გამო ჩვენზე უარი თქვი. Ben de seni ეს საშინელი არჩევანია. ელიფ გაჩუმდი. ჩემი ცოლის შეურაცხყოფა არ გაბედო. მეცოდები. ელიფ, ასლი, წავიდეთ. ნილუფერზე ამიერიდან მე ვიზრუნებ. ის ჩემი შვილიცაა. როცა მოგესურვებათ, მობრძანდით და მოინახულეთ. Gerçi bu kadar თუმცა არ ვიცი, რაც მოხდა იმის შემდეგ თქვენს ნახვას მოინდომებს თუ არა. ამაზე აუცილებლად დაველაპარაკები, როცა სიტუაცია დამშვიდდება. Ortalık hele bir durulsun. Söyle. თუმცა მართალი ბრძანდებით. ოჯახის უფროსი ახლა მე ვარ. Düne kadar დღემდე ფრთები შეკვეცილი ჰქონდათ. Tek başına. მარტო იყვნენ. Ama şimdi მაგრამ ახლა ოჯახზე მე ვზრუნავ. Ve onları მათი დაჩაგვრისა და შეურაცხყოფის უფლებას hiçbir şekilde არავის მივცემ. izin vermem. Elif. ელიფ. Hadi kızım. წამოდით ბავშვებო, მივდივართ. İyi günler. ნახვამდის. კარგად ბრძანდებოდეთ. დროს მიერ ახმოვანებდნენ მსახიობები მაია ფაჩუაშვილი და დავით ბერაძე.